მიუხედავად იმისა, რომ ზამთრის სეზონი უკვე დასასრულს უახლოვდება, ჩვენ მაინც გადავწყვიტეთ, რომ წავსულიყავით კურორტ გოდერძიზე და მოგვეყოლა თქვენთვის დაბეჭდილებები, რომლებიც დაგვრჩება, არ ვიცით, ჯერჯერობით, ასე რომ წავიდეთ. I was raised by a whore and a bandit. I got shot on my horse in the canyon. I was 5 when I learned how to gamble. Burned the whole house down with the candle. I was taught to be first to the trigger. If the first hole don't work, make it bigger. I was told that revenge is the sweetest. I've seen many of them. რაც არ უნდა კურორტს უპირატესობები გქონდეს, თუ მისასვლელი გზა არ ვარგა, არაფერს აზრი აღარა აქვს, მაგრამ ჩვენ მაინც ფარფმანს არ დავყრით. და გავნაგზავთ მოძრაობას. მოკლედ, გადაღების დროს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი გამომჩა. ჩვენი მანქანით ბოლომდე ვერ ავედით, მხოლოდ ხულომდე ავედით, იქ გავაჩერეთ, შემდეგ გადავჯექით პიკაპში, შემდეგ დელიკაში. დანიშნულების ადგილზე კი მივედით ბოლოს ბურანებით, იმიტომ რომ მანქანის გადაადგილება შეუძლებელი იყო. განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო გია პაქსაძეს, გიორგი ცეცხლაძეს, სამაშველოს წარმომადგენელს და თორნიკე ირემაძეს, რა თქმა უნდა. რომ არა ისინი, ჩვენ ფაქტიურად ვერ მოხვდებოდით კურორტზე. Ну, ყველაფერი ეს იყო, ამ ყველაფერში დაგჭირდა 24 საათს მეტი. ფაქტიურად მანქანაში გავათენეთ, მაგრამ კარგად დასამახსოვრებელი მომენტი იყო. ასე რომ გავაგრძელოთ ვიდეოს ყურება და ვნახოთ რა მოხდა შემდეგ. სხვათა შორის დადის ლეგენდა, წლებია უკვე, რომ თურმე მომავალ წელს უნდა გააკეთონ ეს გზა. ნახოთ, მე პირადად არ შევსწრები, მაგრამ არა უკვე 10 წელია, დაჟე 20 წელია ეს ლეგენდა დადის. გავეჭედეთ გზაზე. სამაშველო დაგვეხმარა ფოთაშორის ძალიან კარგად და მე რეაგირებ ჩვენი მეგობარი კაცი, რომელიც ცდილობს მიგვიყვანოს დანიშნულების წერტილა. შეხება თხილამურის ქირაობა საშუალოდ 40 ლარამდე ჩდება. გაჩნია საფიქირავებ. თხილამურებში თხილამურებშიც განსხვავება არის რა. შელახულია ზოგი და რა ვიცი. თავარია შეარჩიოთ წორად და ყველგან იშოვით თქვენთვის შესაბამის თხილამურს ან საბაგიროს. და შეხება საბაგიროს ფასად ერთია. ბარათისა და ოთა. შეგიძლია ბარათი მეორე დღესაც გამოიქცე. აი აქ მარშრუტის აკლდამა. აი ეს
საბაგირო დაკეტილია, მაგრამ არა უშავს, იმიტომ რომ გავიჩინეთ კარგი მეგობარი ჩვენი. ყველაზე გემრიელი ყინული არის გოდერძიზე. კარგია. მოკლედ რესტორანში ეცადეთ რომ შეუკვეთოთ ისეთი საკვები, რომელიც დამზადებულია ადგილობრივი პროდუქტები, იმიტომ რომ ძალიან გემრიელია აქ. ეს ადგილობრივი წყარია. ხორცი, რომელსაც ახლა ვჭამ, აგი გუშინ დაკლენაგე. ყველაზე დიდი უარყოფითი მხარე, რაც ამ კურორტს გააჩნია, ეს არის გზა, რომელიც უკვე მერამდენე წელია ვერ მოწესრიგდა. თუ მაღალი გამავლობის მანქანა არ გყავთ, ძალიან ნაკლებია იმის შანსი, რომ აქ მოხვდეთ რა. შესაბამისად, უნდა მოემზადოთ იმისთვის, რომ გზები იქნება ექსტრემალური. შენი ლეკვი სწორია, ძუ იყოს თუნდა ხვადია. გოდერძი ისეთი კურორტია, რომ ცოტა ძნელია გამოიცნო როგორი ამ იმ იქნება. ეს არის ჩვენი ძმაკაცი, წეღა ვიდეოში რო გამოჩნდა. ეს კი მეორე ძმაკაცი. გამარჯობა. აა, გასახარებით. წავაგეთ. რაც შეეხება ჩემუკამ სასტუმროს, ეს არის ირე პალასი, შეგიძლიათ Facebook-ზე მოიძიოთ გვერდი, აი აქ ვჩები ჩვენ. ასე რომ თუ ხართ დაინტერესებული ძალიან კარგი და მყუდრო ღამის გასათევი, შეგიძლიათ მიმართოთ ირე პალასს. მოვი, აქ გზა აღარა. საათები ექსტრემის რეჟიმის. ულ ახლა ხანზე შეარა დიდი თო ტექნიკა მუშაობს. ისაც ექსტრემალური ტური გევაცება, შეგიძლია სამდროს დამე. ასე დასრულდა ჩვენი მოგზაურობა გოდერძიზე. არ მინდა შთაბეჭდილება შეგექნათ, რომ უარყოფითი მხრიდან შეხედოთ ამ კურორტს, იმიტომ რომ თქვენ როცა ახლა სავარაუდოდ ყველაფერი ცხობში იქნება, გზაც გაკეთებული იქნება, ასე რომ დასრულდა ეს ვიდეოც. კარგად ზრუნდებოდეთ.